დილის 8 საათიდან ერთიანი ეროვნული გამოცდები იწყება. Abiturientებს პირველი გამოცდის ჩაბარება ქართულ ენასა და ლიტერატურაში მოუწევთ. Საქართველოს მასშტაბით 24 საგამოცდო ცენტრი გაიხსნება, მათ შორის ოზურგეთშიც. Რეგისტრაცია 8 საათზე ყველა საგამოცდო ცენტრში ერთდროულად დაიწყება. Რეგისტრაციის დასრულების შემდეგ აბიტურიენტები გამოცდაზე არ დაიშვებიან. Ხვალ მთელი ქვეყნის მასშტაბით იწყება უკვე ერთიანი ეროვნული გამოცდები, რა თქმა უნდა. Დღეს ჩვენ გავიარეთ გენერალური რეპეტიცია იმ საორგანიზაციო საკითხების ნაწილში განსაკუთრებით, რომელიც საჭიროებს თქვათ კიდევ ერთხელ გამტკიცებას თანამშრომლების მხრიდან ცენტრის. Ვფიქრობ, რომ ხვალისათვის რაიმე საორგანიზაციო საკითხს თან დაკავშირებით პრობლემა არ უნდა გქონდეს. Ამ ეტაპზე ოზურგეთის საგამოცდო ცენტრში ერთიან ეროვნულ გამოცდებს გაივლის 760-ზე მეტი აბიტურიენტი. Გამოცდები იწყება ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდით. Მე წარმატება მინდა უსურვო ყველა აბიტურიენტს და მინდა კიდევ ერთხელ ვთხოვო გულდასმით გაეცნონ იმ წესებს, რომელიც გამოქვეყნებულია საგამოცდო ცენტრის გვერდზე, თუმცა მინდა ვთხოვო ყურადღებით ასევე მშობლებსაც, რომ კიდევ ერთხელ ნახონ ზუსტად თარიღი საგამოცდო, სესია საგამოცდო, იმიტომ რომ ზოგჯერ არის შემთხვევები, რომ სამწუხაროდ მეორე სესიაზე მოდიან მაშინ, როცა პირველ სესიაზე ჰქონდათ და ამას უკვე ნამდვილად სამწუხაროდ არანაირი გამოსავალი არ აქვს. ბუნებრივია, ჩვენ მინდა ვთხოვო აბიტურიენტებს და არ გქონია უკვე რამდენიმე წელია, მაგრამ მაინც სიფრთხილისთვის მინდა ვთხოვო, რომ მაქსიმალურად გამოვრიცხოთ დაგვიანება. მითითებული დრო საგამოცდო ბარათებში აქვთ რეგისტრაციის ვადები, პირველი სესია პირველ 8 საათზე უნდა იყოს რეგისტრაციისთვის აბიტურიენტის საგამოცდო ცენტრში. COVID რეგულაციები ბუნებრივია პირბადე აუცილებლად დახურულ სივრცეში. სხვა განსაკუთრებული სიახლე არ გვაქვს, მე იმედი მაქვს, რომ ყველა აბიტურიენტი და მშობელი დიდი პასუხისმგებლობით მოეკიდება იმ, თქვათ, პასუხისმგებლობას, რაც მათ აქვთ, ამ, თქვათ, რაც არის მათი ნაწილი. დანარჩენი საგამოცდო ცენტრი სრულმზადყოფნაშია თავის თანამშრომლებით, თავის ტექნიკური პერსონალით, იმისთვის, რომ პროცესმა მშვიდ, წყნარ გარემოში ჩაიაროს აბიტურიენტების.